მოგესალმები გაგვეცანი. მე ვარ თამარ ხოჯანაშვილი, 12 წლის. თამარ, სად სწავლობ? ხობლეთის ნომერ 6 საჯარო სკოლაში. რომელი საგანი გიყვარს ყველაზე მეტად? ხელოვნება და ქართული. რა არის შენი ჰობი? ბერიანი მეყვარს, მათ შორის დიდტალების დროს სეირნობა ზღვაზე. ანუ შენ ქალაქში ყველაზე მეტად ზღვა გიყვარს? კიდე? თვითონ ჩემი ქალაქი ძალიან მეყვარს, ასევე საკურორტო ადგილები და ბევრი რამ მომწონს ჩემი ქალაქში. ფესტივალში პირველად მიიღე მონაწილეობა? არა. აი რომელ ფესტივალებში მიიღე? საკმაოდ ბევრში, ასევე კონკურსებშიც. ამერი ლაურეატის წოდებები ვარ საპრიზო ადგილების მფლობელი და ასე შემდეგ. წარმატებებს გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან მოხვედი. მადლობა ასევე. დრება თვით კურთხეულო დედაო და მოგვიტევე წოდები რასაც ხედაო გაცის ქრონებულ თვალებში მიბერცანად რიცხედაო დრეთით აღსგება ყოველი გაწინდება ჭირსაში გა მოგიძი ქესვენახი და გარბიესო ვერა გახადას მოძულე ლუკას უპოპტიმში ერთო ვთიცი ვარული მომადე